რას მიირთმევს ჩემი 11 თვის პატარა დღის განმავლობაში? აქვე გაცნობებთ, რომ არც თუ ისე უყვარს ჭამა. პირველი საუზმე გვქონდა ერბო კვერცხი, პამიდორი და ყველი. აქედან მხოლოდ პამიდორი დააგემოვნა და ისიც ნახევარი დაბლა გადმოყარა. მეორე საუზმედ იყო ხაჭო, იოგურტი, მოცვი და ორცხობილა. როგორც ხედავთ, ეს საუზმე მოეწონა და კარგად მიირთვა. შუადღით გვქონდა წვნიანი ქათმის კუსკუსით და ყაბაყით, ეს წვნიანიც ნახევარი ულუფა მიირთვა. შუადღით გარეთ ვიყავით გასული და მიირთვა სახლში გამომცხვარი ორცხობილა და მსგავსი ხილი. საღამოს გვქონდა რძის ფაფა ბანანთან ერთად. ოდნავ ფაფა მიირთვა რამოდენიმე კოვზი, დანარჩენი ხელებში გაჭყლიტა და დაბლა გადმოყარა. ასევე გაბრიელი სვავს დღეში სამჯერ ფორმულას 200 გრამს, რომელიც არის 10 თვიდან ბავშვებისთვის.